ზოგადად ობსერვატორია არის ისეთი ადგილი, სადაც გარშემო ფონად არ უნდა იყოს ბევრი სინათლე. ეს ბევრი სინათლე მერე ცაში გაიბნევა ხოლმე და ჩვენ გვეშლება ხელი სუსტი ობიექტების დაკვირვებისა და გადაღებისას. აი ამიტომ ჩვენ არ გვიხარია, როცა გარშემო ბევრი განათებული ადგილია. პირდაპირ გითხრათ, ესეთი პრობლემები აქვს მარტო ჩვენ კი არა, ბევრი ობსერვატორიაზე აქ კავკასიაში. ეს არის მეორე პრობლემა, აი რომელზეც ეხანაც საუბრობდი, ეს მეორე პრობლემა ისაა, რომ რა თქმა უნდა ეკონომიკა უნდა გავითარდეს, ტურიზმი უნდა გავითარდეს, სასტუმრები უნდა აშენდეს და ასე შემდეგ. მაგას ვერ აღგზავნოთ და ალბათ არც არავინ არ მოგცეს მაგის აღგზავნის უფლებას. სახელმწიფო უნდა შეათახლოს ეს ორი პრობლემა ერთმანეთთან. ჩვენთვისაც უფრო მეტი დაინტერესება, როცა აქ ტურისტი ბევრი შემოვა, იმიტომ ეს არის ასტრონომიის პოპულარიზაცია და თვითონ სასტუმროებისთვის უნდა იყოს დაინტერესება, რომ ობსერვატორიამ კარგად იმუშაოს. რადგან მე პირდაპირ გეტყვით, რომ მათთვის ყველაზე დიდი რეკლამა, ვინც აქ სასტუმროებს აშენებს, ის არის, რომ აქვე არის ობსერვატორია. ჩვენ როცა ვაკვირდებით ხოლმე ყველგან გუმბათებში და იმაში გამოთიშულია შუქი. კუჩის განათება თუ გვიშლის, ვთიშავთ კუჩის განათებასაც. ღამე აქ ობსერვატორიაში სულ ჩაბნელებულია ხოლმე, როცა მიდის რაღაც ცოტა ისეთი ღრმა შეღწევის დაკვირვებები, ანუ ძალიან სუსტ ობიექტებს როცა ვიღებთ ხოლმე. ეხლა იგივე შეიძლება გააკეთონ იქაც, რომ დაუშვათ იყოს განათება დაბალი, ნაკლები პროჟექტორები იყოს, ჩამოფარებული ფარდები. ფარდებია ხოლმე ჩამოფარებული ჩვენთან თუ სასტუმროში ვინმეა ჩამოსული, ან ეგეთი რაღაც ხდება. აი ეგეთი რაღაცებს თუ გააკეთებენ, ანუ იმათაც თუ გაითვალეს ჩვენი ინტერესი, ჩვენთვის ეს იქნება ძალიან კარგი. ჩვენ გონდა საუბარი აღობილთან, აღობილში რო აშენებს იმ კომპანიასთან ერთი 4 წლის წინ. მაშინ შევთანხმდით, რომ მართ არ ექნებოდათ მაღლა მიმართული განათლება. რატო არის ევროპაში კარგი ობსერვატორიები არ არის? ზუსტად ამის გამო. ყველა ობსერვატორია გაიტანეს სხვა ქვეყნებში, სადაც ნაკლები განათლება. და დიდ ქალაქებში, დიდ იმაში არ შეთვილში ვერ გააკეთებ. გარემოს სინათლით დაბენზურება, light pollution-ს ეძახიან ინგლისურად. თავისთავად პრობლემაა, რა თქმა უნდა, ასტრონომიული დაწესებულებისათვის, ობსერვატორიებისათვის და ამას ყურადღების მიქცევა უნდა. მაგრამ, ნუ რა სიტუაცია ხა აბასტუმში რეალურად რო მიმჯეროთ. აშკარა ანუ ღამით რო ოდესაც გამოვდივართ და დავუშვათ გარემოს გადავხედავთ, აშკარა რო ნუ აი წინა წლებთან შედარებით, ნუ უფრო გრძელ ვადაში თუ განვიხილოთ რამდენიმე 10 წლეულის განმავლობაში, გაიზარდა რა თქმა უნდა ქალაქი ახალციხე, გაიზარდა მისი განათება და გარკვეულწილად ჰორიზონტზე უკვე შეიმჩნევა ახალციხეს. ასევე მკვეთრად ჩანს უკვე საზღვრის ესე იგი მხარეს, ვალესთან უშუალოდ საზღვრის ტერიტორია, როგორც ჩანს ძლიერად არის განათებული. თუმცა ეხლა იმის თქმა როა, ეს რაღაცა განსაკუთრებულ პრობლემას ქმნის, ასე არ არის, ეს შედარებაც არ არის იმასთან, რაც დაუშვათ დიდი ქალაქის ცენტრში შეიძლება წაიყოს დაბინძურებული და ის რაც ეხლა რეალურად ჩვენთან ხდება. არის შესამჩნევია, მაგრამ მაინც ახლა ეს ესეთი გრანდიოზული კატასტროფას არ ნამდვილად არ წარმოადგენს. ეს ერთი მომენტია და შეიმჩნევა, რომ ბოლო წლების განმავლობაში ცირედად უკვე არის ესეთივე განათება შესამჩნევი უკვე აბასტონის თავზეც. ნუ აქ რაიმე განსაკუთრებულ შექმნას აფთხეს, ასე ნამდვილად არის აშკარად გადაჭარბებული ეს არის თემატიკა. თუმცა მაინც ჩვენ ვთვლით, რომ სასურველია, რომ იყოს გარკვეული ნორმები ან რაღაც შეთანხმება რაღაცა ფორმით, რომ ჩვენს გარშემო გარკვეულ სივრცეში გარკვეული ნორმები იქნება დაცული. ეს საერთაშორისო ცნობილია ესეთი ფაქტები, ჩვენც კარგად ვიცით რა და როგორ უნდა გააკეთდეს და ნუ აი კონსულტაციის შედეგად დარწმუნებული ვარ, მე ვიცი, რომ წლების წინ იყო გარკვეული შეთანხმებები აბასტუმაში გარკვეულ სასტუმროების მფლობელებთან და გათვალისწინებულია, როცა ისინი სრულფასოვნად ამუშავდებიან, გაითვალისწინებენ ჩვენ რეკომენდაციებს, რომ რაც შეიძლება მცირე იყოს სინათლის დაბინძურება.